წელს გამოვაცემინეთ საკრებულოს, რომ ოქტომბერში ჩატარებულიყო ყოველწლიურად გორის დღეები და უცნაურია რანაირად მოხდა, რომ გვერდი აუარეს საკრებულოს გადაწყვეტილებას იმ ნორმატიულ აქტს, რომელიც ავალდებულებს, რომ ოქტომბერში ჩატარდეს და გადმოიტანეს წინა საარჩევნო პერიოდში, სექტემბერში. სახალხო დღესასწაულები, რომელიც ყოველ წელს ყველა ქალაქში ოქტომბრის თვეში აღინიშნებოდა, ტრადიცია დაარღვიეს და წელს სექტემბერში გადმოიტანეს. რიგ ქალაქებში უკვე ჩატარდა, ზოგან კი ახლა ემზადებიან. გორის მერიაში თარიღს არ ამხელენ, თუმცა ჩვენი ინფორმაციით გორის დღეებს თვითმმართველობის არჩევნებამდე 28 სექტემბერს აღნიშნავენ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ სახალხო დღესასწაულები წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში მოაქცია და საკუთარი პიარისთვის იყენებს. ამ შემთხვევაშიც გვაქვს საქმე ადმინისტრაციული რესურსების საარჩევნოდ გამოყენების ფაქტთან, თუმცა ეს ფაქტი კიდევ უფრო საყურადღებოა და განსაკუთრებულია იმ თვალსაზრისით, რომ თარიღი შეეცვალა, როგორც ყველამ კარგად ვიცით, გორის დღეები ტარდებოდა ხოლმე ოქტომბრის თვეში, ამაზე არსებობს საკრებულოს გადაწყვეტილება, რომელიც 2013 წელს გამოვაცემინეთ საკრებულოს, რომ ოქტომბერში ჩატარებულიყო ყოველწლიურად გორის დღეები და უცნაურია რანაირად მოხდა, რომ გვერდი აუარეს საკრებულოს გადაწყვეტილებას იმ ნორმატიულ აქტს, რომელიც ავალდებულებს, რომ ოქტომბერში ჩატარდეს და გადმოიტანეს წინა საარჩევნო პერიოდში, სექტემბერში. ეს იქნება ერთი კიდევ დადასტურება იმის, რომ ხელისუფლებას თვითონ არ გააჩნია სხვა რესურსი გარდა იმისა, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი გამოიყენოს და სახელმწიფო ადმინისტრაციული ხარჯები გამოიყენოს თავისი კამპანიისათვის. რუსული ოცნების არალეგიტიმური ეგრეთ წოდებული ხელისუფლება იმდენად ხარბია და ხარბად უდგება გადასახადების გადამხდელების ფულს, ბიუჯეტის ფულს, რომ სახალხო დღესასწაულები ეგრეთ წოდებულ არჩევნებამდე გადმოიტანა, რომ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში მოექცია და ისიც მიეთვისებინა ისევე, როგორც დანარჩენ ფულს ითვისებენ ხოლმე. არა მხოლოდ სახალხო დღესასწაულები, არამედ ჯანდაცვის პროგრამებსაც კი საკუთარი კამპანიისთვის და პიარ კამპანიისთვის ირგებს კონკრეტულად გორის ეგრეთ წოდებული მერობის კანდიდატი კოტე ბუზალაძე. მას არ ერიდება იმის, რომ არასრულწლოვანებს ეხება, სოციალურად დაუცველებს ეხება, გაჭირვებულ მოსახლეობას ეხება ეს პრობლემა და თუ კი მერია რაიმე პროგრამის ფარგლებში რამე დახმარებას გაუწევს რომელიმე შეჭირვებულს, იმასაც კი საკუთარი პიარისთვის ურცხვად იყენებს. ასე რომ გასაკვირი უკვე აღარაფერი აღარ არის და 4 ოქტომბერი არის ის ბოლო თარიღი, როდესაც მათ ბიუჯეტის მიტაცების შესაძლებლობა ექნებათ. ესე იგი, ოცნებამ არ დატოვა არაფერი საქართველოში ხელშეუხებელი, არ დატოვა არაფერი ისეთი, რომელიც საყოველთაოა, რომელიც არ გამოიყენა პირადი პოლიტიკური მიზნებისთვის. ჩვენ კარგად ვხედავთ თუ რა დღეშია დღეს ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, მათ შორის სასამართლო, პროკურატურა, რა დღეშია განათლების სისტემა და მასწავლებლებს როგორ ექცევიან, რა დღეშია სპორტი და ჩვენ კარგად ვხედავთ სპორტსმენებს როგორ იყენებს პირადი პოლიტიკური მიზნებისთვის, აგერ ჩვენ კარგად ვხედავთ თუ რა დღეშია კულტურა და კულტურის მესვეულებს რა დღეში აქტებს და როგორ იყენებს საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის და აგერ საყოველთაო ღონისძიება, რომელიც არის მაგალითად გორის დღეები, თბილისობა, მცხეთობა, აგერ ამ წინა საარჩევნოდ პოლიტიკური მიზნებისთვის დაგეგმა და აქ არჩევნებამდე ამ ღონისძიების გადმოტანა არაფერია გარდა იმისა, რომ საკუთარი პიარისთვის გამოიყენოს ეს საყოველთაო ღონისძიება და მათთვის ხომ არაფერი არ არსებობს წმინდა ამ ქვეყანაში. ყველაფერი არის პოლიტიკური, პოლიტიზირებული. ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ მაშინ როცა უამრავი სოციალური პრობლემებია ხელისუფლება მოსახლეობას მხოლოდ იაფასიანი გასართობებით ართობს. გავრცელებული ინფორმაციით 28 სექტემბერს გორის დღეებთან დაკავშირებულ კონცერტზე ქუჩის ბიჭები იმღერებენ, რაშიც გორის კულტურის განვითარების სააგენტო მათ ბიუჯეტიდან 13,000 ლარს გადაუხდის. როგორც თბილისში, ისე გორშიც გორის დღეები თბილისობასთან ერთად გადმოტანილი იქნა სექტემბერში, ოქტომბერის ნაცვლად. ეს არის ძალიან მარტივი გაასაზრებელი. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ქართული ოცნება ცდილობს არჩევნებამდე გააკეთოს მუნიციპალური აქტივობები. ქართული ოცნება როგორც ყოველთვის არჩევს პურსა და სანახაობას შორის, მხოლოდ სანახაობას. ისინი არ ფიქრობენ, რომ მაგალითად გორის მუნიციპალიტეტში, ხო, არის ძალიან ბევრი მუნიციპალური პრობლემა.
სისტემა. არის ძალიან ბევრი გაჭირვებული ადამიანი. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მიჩქმალულია და მხოლოდ რაღაცა იაფასიანი სანახაობებით შემოიფარგლებიან, რათა მათი არჩევნებისთვის ფიქრობენ, რომ აი ამით მოიგებენ ხალხის გულს. რეალურად არც თვითმმართველობის არჩევნები არ არის ლეგიტიმური და არც მათი მმართველობა. გორის დღეების თარიღის და სხვა დეტალების დასაზუსტებლად თრიალეთი გორის მერიას დაუკავშირდა, თუმცა მათ ამჯერად ტრადიცია არ დაარღვიეს და ჩვენი კითხვები კვლავ უპასუხოდ დატოვეს. მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, კომენტარი არც ქართულ ოცნებაში გაუკეთებიათ. რაც შეეხება შიდა ქართლის სხვა ქალაქებს, კასპსა და ქარელში სახალხო დღესასწაული მათაც არჩევნებამდე სექტემბრის თვეში აღნიშნეს. კასპში ჯგუფ ურსას 80 წუთიან პროგრამაში 25,000 ლარი გადაუხადეს. ქარელობას მერიამ სოფო ბედიასა და ქუჩის ბიჭების კონცერტში ჯამში 20,000 ლარზე მეტი გადაუხადა. 28 სექტემბერს ხაშურ ქალაქობისთვის მომღერლებისთვის 19,000 ლარი იქნება გათვალისწინებული.